გამარჯობა, ეს დისტილერია, მე გიორგი ნადარაია ვარ, დისტილერია შექმნელი. დისტილერიის ფარგლებში ჩვენ განვიხილავთ სხვადასხვა ტიპის მაღალალკოჰოლურ სასმელებს და ვაგემოვნებთ მათ, სწავლობთ მათ შესახებ, ვიგებთ საინტერესო ისტორიებს და ასე შემდეგ. მოგლე, თუ გაინტერესებთ სხვადასხვა საკითხები, შეგიძლიათ გამოიწეროთ ეს არხი, დააჭიროთ subscribe გლახს, ასევე დააჭიროთ subscribe-ის გვერდით არსებულ ზარის ნიშანს, იმისთვის რომ არ გამოგჩეთ ხოლმე შემდეგში ახალი ვიდეოები. ასევე გვაქვს Facebook გვერდი, რომელსაც ჰქვია დისტილერია. ყველა საჭირო ბმულს დისტილერიის შესახებ ვიპოვით ვიდეოს აღწერაში. მოკლედ ეს ავართ, რაც ავართ. გამოგყევით, დაწერეთ კომენტარები, გაგვიზიარეთ თქვენი აზრები, გაუზიარეთ მეგობრებს ეს ვიდეოები, ჩვენი გვერდი. ასევე შემოგვიერთდით Facebook ჯგუფში, სადაც განვიხილავთ ხოლმე სხვადასხვა საკითხებს და ერთმანეთს უზიარეთ, უბრალოდ გამოსილებას და რა ვიყიდეთ, რა ვსვამთ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ვართ. დღეს მინდა რომ განვიხილოთ ორი ვისკი, რომელიც დაახლოებით ერთი და იგივე ტიპის პროფილის არის. ერთი არის Speyside და მეორე არის Highland. როგორც წინა ვიდეოში აღნიშნე, როდესაც ვისკის რეგიონებზე საუბრობდი, Highland-ში დღეს გამოყოფენ ხოლმე რეგიონ Speyside-ს. შესაბამისად, Speyside აღნიშნავს რეგიონს, სადაც გაედინება მდინარე Spey, რომელიც არის ძირითადი მდინარე მთელი Highland-ის ტერიტორიაზე. და მის ირგვლივ არსებულ დისტილერიებს ეწოდებათ Speyside დისტილერიები. ამ შემთხვევაში Speyside დისტილერია წარმოგვიდგება Aberlour, რომელსაც ისე თუ წავიკითხავთ, აწერია Highland, ანუ არის Highland-დან, ანუ ამბობს ეს ყოველ შემთხვევაში ამბობს ასე აწერია, შეიძლება ახალბოთლებს უკვე Speyside-საც წერენ, თუმცა მასში როდესაც ეს გამოუშვა, ჯერ კიდე Highland-ად მოიაზრებდნენ საკუთარ თავს. და მეორე, ეს არის Glendronach, Highland რეგიონი, რომელიც იდეაში ახლოს არის Speyside-დან, ძალიან შორს არ არის Speyside ზონასთან. მოკლედ ორივე დაახლოებით ერთი და იგივე პროფილის არის ეს ვისკი, იმიტომ ავარჩიე, როდესაც მოკლედ პირველ უბრალოდ წინა ვიდეოში აღვნიშნე, რომ ჩემთვის პირობითად გემონურა დაახლოებით ერთი ტიპის ვისკები არის Highland-ი და თვითონ Highland-ში Speyside ვისკები, რა თქმა უნდა განსხვავებები არის, მაგრამ სხვა სტილი და დამზადების ტექნოლოგია და ასე მიდგომა ვისკისთან დაახლოებით ერთნაირი არის და ამიტომ რამდენად კარგი არის Speyside-ის ეს ახალი გამოყოფა, არ ვიცი. მცირე რამ თვითონ სახელებთან დაკავშირებით, თვითონ Aberlour და Glendronach რას აღნიშნავს. პირველი დავიწყოთ მოდი Glendronach-ით და Glen ხშირად შეგხვდებათ ხოლმე ვისკის დასახელებებში. Glen აღნიშნავს ველს, ასე ვთქვათ, კელტურ ენაზე. ეს არის ველი, ასე ვთქვათ, როდესაც წააწერია ხოლმე Glen რაღაც, ნიშნავს, რომ რაღაცის ველი არის. ამ შემთხვევაში Glendronach არის და Glendronach, ასე ვთქვათ, Ronach აღნიშნავს ბუჩქნარს და არის ასე ვთქვათ ბუჩქნარი ველი. შესაბამისად ვისკისაც ესე ეწოდება Glendronach. და არის Aberlour. Aberlour ეს არის ასე ვთქვათ ვისკი, რომელიც ატარებს თავის ესე ვთქვათ დაბის სახელს და მაგალითად ასე ვთქვათ დაბა Aberlour და მის სახელს ატარებს. ვისკიც აღნიშნულობით კი ეს აღნიშნავს ასე ვთქვათ ატარებს სახელს მდინარე ლაუერიდან გამომდინარე, რომელიც უერთდება მდინარე Spey-ს. და შესაბამისად ამ სახელს ეს თქვა დაერქვა Aberlour, რომელიც აღნიშნავს ზუსტად თუ მახსოვს, თქვა სწრაფ მყვირალა მდინარის პირს თუ რაღაცას გავს, ეს თქვა Aberlour ერთად აი ამას აღნიშნავს, ზუსტად შეიძლება არ მახსოვდეს და ამიტომ ამას არ აქვს თქვა არსებითი მნიშვნელობა. შეამჩნევით ალბათ, რომ ორივე ვისკი ფაქტობრივად უკვე დასასრულს უახლოვდება და ამიტომაც გადავწყვიტე ამ ვისკების ეს თქვა დაგემოვნება და თუ დასასრულებელია, ბარემ ერთად დავასრულოთ ეს ვისკები. ალბათ შეიძლება ოდნავ დარჩეს კიდე ერთი ჯიკაც, არა ვიცი. აქვე ერთი დამატებითი ინფორმაცია, რაც ეს თქვა ვისკის შენახვასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, როდესაც ეს თქვა ვისკი როგორც კი გაიხსნება, ის უკვე აქტიურად შედის ჰაერთან ეს ურთიერთობაში და ხდება მის ეს თქვა ჰაერთან ურთიერთობის შედეგად გემონური თვისებები შეიძლება შეეცვალოს. და რაც უფრო ეს თქვა რბილი არის ვისკი, ეს კიდევ უფრო დარბილდება მისი არომატი, ხოლო აი მაგალითად თუ არის კუნძულიდან ვისკი, მაშინ მას ჰაერთან ურთიერთობა უფრო და უფრო მოქმედებს, ცუდად იმ თვალსაზრისით, რომ ეს ტორფის არომატი, რაც კუნძულის ვისკებს ხშირად აქვს ხოლმე, შეიძლება ასე ვთქვათ უკან უკან წავიდეს და დატოვოს ვისკის არომატები, წამოწიოს თვითონ წინა, ასე ვთქვათ სხვა არომატები, რაც ვისკიში არის. ძალიან კარგია, რამდენად ცუდია, არ ვიცი, მაგრამ ნუ დროთა განმავლობაში ესე არის. და ხშირად ანუ გახსნილი ბოთლის ისე ვთქვათ დიდი ხნით შენახვა მაინც არ არის რეკომენდებული, თუმცა ნუ მე მაინც ვინახავ ხოლმე რაღაც პერიოდის განმავლობაში. ამისთვის არსებობს რაღაც მეთოდოლოგიები, არის სპეციალური ქიმიური ნივთიერებები, რომელსაც ასხამ ხოლმე შენით ბოთლში, ესე ვთქვათ უხილავი ფენა არის, რომელიც ასე ვთქვათ ჰაერის ფენასა და თვითონ სითხეს შორის რაღაცა ასე ვთქვათ
შესაკეთებს და შეიძლება ამიტომ ჰაერთან არ აქამის. შემდეგ კავშირი ღვინოში იყენებენ ხოლმე ამას ხშირად, მაგრამ ნუ ღვინო უფრო ცოტა ხნით ინახება ხოლმე გახსნილ მდგომარეობაში, ამიტომ ღვინოში შეიძლება ეს იყოს კარგი, მაგრამ ვისკიში რამდენად კარგია და რამდენად იძლევა ეფექტს არ ვიცი ზუსტად. მე არ შემოწმებია და პრინციპში არც ვაპირებ ამის შემოწმებას. მე დავუშვათ, რასაც ვაკეთებ ხოლმე, ეს არის რომ როდესაც გავხსნი, რომ დამატებით კიდე ჰაერი არ შევიდეს იმის გარდა, რაც ამის ბოსში მოხდა, თვითონ სხვა თავსაფურს ვიცავ ხოლმე, კიდე რაღაც შემოახვე ხოლმე, რომ ეს ჩემი სრულწმენა არის, შეიძლება საერთოდ არაფერი კავშირში არ ქონდეს სხვა ვისკის შენახვასთან, მაგრამ ნუ მე ესე ვაკეთებ ყოველ შემთხვევაში და რა თქმა უნდა არომატული ოდნავ ცვლილებებს ვატყობ, მაგრამ ისე არა რომ გაფუჭდეს. მთავარი არის რომ პირდაპირ შეხებასთან არ იყოს სისხლებთან და შუქთან ვისკი, იმიტომ რომ ეს აფუჭებს ყველაზე მეტად ვისკის, თუ რამე აფუჭებს და მეტი არაფერი და ტემპერატურის ასე დიდი ცვალებადობა, ანუ მაცივარში მაინც ნუ შეინახავთ ვისკის, არ არის რეკომენდებული ზოგადად და თუ მაინც ამის მაცივარში ინახავთ, იყოს დაახლოებით ტემპერატურა 15 გრადუსი მაინც რომ ნორმალურად შეინახოს და უცებ ასე ვთქვათ ცივიდან ცხელ ტემპერატურაში ნუ გადაიტან და ან პირიქით და დიდი ასე მაღალი ტემპერატურის პირობებში ნუ შეინახავთ ვისკის, იმიტომ რომ მაღალი ტემპერატურა ყველაზე მეტად აფუჭებს ვისკის. მოდით ახლა ჩამოვსხამ ამ ვისკის და თან დავიწყოთ განხილვები. პირველი მოდი დავისხოთ გლენდრონახი. კიდე ერთი სადეგუსტაციო, ანუ უბრალოდ დროის გასატარებლად დახრჩება. ეხლა აბერლაუერი. ნახი და აბერლაუერი რო არ აგვიგონებს ერთმანეთში. მოკლედ ვისკის ცოტ ჭიქაში გადმოსხვის დროს, როდესაც ახალ ვისკის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის რომ აერაცია ვაცადოთ ხოლმე, იმიტომ რომ აერთა შეხედულობა კონდეს, იმიტომ რომ არ ბუკეტი გაიხსნას, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ ეს ვისკები უკვე გახსნილი იყო, აერაცია მომხდარი არის, შიგნით ბოჭში საკმაოდ რაოდენობის ჰაერი არის, ამიტომ არ აქვს თქო ამ დაუდებას დიდი მნიშვნელობა. აი კუნძულოვან ვისკებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თუნდაც უკვე გახსნილ ბოთლებშიც მაინც ცოტახანი ვაცადოთ ხოლმე, რომ თქო აერაცია მიიღოს, იმიტომ რომ თავიდან მაგალითისთვის აი არტბექს რო გახსნით, პირობითად არტბექს თავიდანვე ზაფრად წამოვატორფის სუნი, მაგრამ შემდგომში უკვე მეორე გახსნისას უკვე ნაკლებად არის ეს ტორფის ის მძიმე არომატი ნაკლებად იქნება. შემდგომში უკვე უფრო გადადის ისე ვთქვათ მედიცინურ არომატებში, ისე ვთქვათ იოდისებურ არომატებში გადადის და იოდის სუნი არის ხოლმე უფრო. ეხლა კონკრეტულად ამ ვისკებზე, როგორც აღვნიშნე, დაახლოებით ერთი და იგივე პროფილის ვისკები არის და ამას რა განაპირობებს? ერთი რომ ორივე ჰაილენდიდან არის, შესაბამისად როგორც ჰაილენდს შევია ხოლმე ტორფი ამ ვისკებში, ფაქტობრივად არ მონაწილეობს და ამ ვისკებში საერთოდ არ მონაწილეობს ტორფი, ანუ ტორფის არომატს არ უნდა ველოდოთ ვისკში. ორივეში გამოყენებული არის ესპანური შერის კასრი, ასე ვთქვათ, იგივე ხერესის კასრები. გლენდრონახის შემთხვევაში ეს არის, ასე ვთქვათ, ოლოროსო და პედრო ხიმენესი, ანუ ორი სხვადასხვა ტიპის ხერესი და ამ შემთხვევაში, აბერლაუერის შემთხვევაში ეს არის უბრალოდ შერი, არ არის დაკონკრეტებული რომელი ტიპის შერი კასრი არის გამოყენებული და გამოყენებული არის ასევე სტანდარტული ექსბურბონ კასრები, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ. ანუ რას უნდა ველოდოთ? ამაში უფრო მეტი უნდა იყოს, ესე ვთქვათ, შერისგან წამოსული არომატები, ამაში უნდა იყოს, მაგრამ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, უფრო მეტად დაბალანსებული მეორე კასრთან ერთად. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? ორივეში ვიცით, რომ ორი კასრი არის გამოყენებული, ასე ვთქვათ, ვისკის შესაქმნელად. ანუ ორივე ვისკი არის 12 წლის დაძველებით. აბერლაუერის შემთხვევაში 12 წელი ძველდებოდა ვისკი ხერესის კასრში, იგივე შერის კასრში და 12 წელი ძველდებოდა ექსბურბონ კასრში. ანუ ორი დამოუკიდებლად ორი სხვადასხვა პარტია ძველდებოდა ესეთ კასრში და მეორე კასრშიც და შემდეგ ამ ვისკების შერევა მოხდა 12 წლის შემდეგ. ანუ ნიშნავს ორივე სულყოფილად 12 წლის ვისკი, რომელიც ცალ-ცალკედაც შეიძლება და გამოსულიყო, ხო, ჩოლებული სხვა ვისკით და შერი კასრის ვისკით, შერია ერთმანეთში და მივიღეთ ეს ვისკი აბერლაუერი დაბლ კესკი. და მეორე არის ეს გლენდრონახი, სადაც ასევე 12 წელი დამოუკიდებლად ძველდებოდა ოლოროსო შერიკასში და პედრო ხიმენეს შერიკასში ვისკები და შემდეგ ეს ამათი შერევა მოხდა. ანუ ორივე სრულყოფილი 12 წლის ვისკების ნაზავი არის, მაგრამ არის რადგანაც არის ორივე თავიანთი დისტილერიის ფარგლებში, ანუ გლენდრონახა გლენდრონახის დისტილერიის ფარგლებში დაზადებული სინგლ მოლტ ვისკები შეურია ერთმანეთს, არის ისევ სინგლ მოლტი და აბერლაუერი რადგან
Avril Lavigne-ის დისტილერიის ფარგლებში არსებული single malt-ები შეურია ერთმანეთს, ისევ ითვლება single malt-ად. Ანუ პირობითად სახში თუ გვაქვს მაგალითისთვის Glenfiddich-ის 12 წლიანი ვისკი და 10 წლიანი ვისკი და შეიძლება 15 წლიანი ვისკი, შეგვიძლია ამ ვისკების ერთმანეთთან შერევა და ფაქტობრივად გვექნება ისევ single malt ვისკი, რომელიც ჩვენ შეურიეთ ერთმანეთს და მივიღეთ ჩვენი Glenfiddich-ის single malt ვისკი. Да, фактически გვექნება ჩვენს მიერ მიღებული single malt-ი, რომელიც არის Glenfiddich-ის დისტილერიიდან. ხა, მოდით შევაფასოთ ორივე, რაც აღნიშნე უკვე შოტლანდიაში მოგლით ხდება ვისკის შეფერადება და ამ ორივე ვისკიში დიდი ალბათობით მონაწილეობს კარამელის შეფერადება, იმიტომ რომ მაინც ძნელი ესეთ ფერზე მიიყვანო ვისკი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ექს შერი კასრები მონაწილეობდეს ამ ვისკიში, რომელიც ასე ფერი შეიძლება ამდიდრებდეს, მაგრამ ესეთ დონეზე არ ამგონია, ამიტომ ორივეში სავარაუდ კარამელის, ვთქვათ, კარამელის მონაწილეობის ფერის მისაღებად. ეს კარამელი, რა თქმა უნდა, გემოს არ აძლევს არანაირ, უბრალოდ ფერისთვის გამოიყენება, სახში შეიძლება თქვი მიიღოთ ჩაფრის კარამელიზაციის გზით, რომელიც პირო გახსნათ წყალში, ფერს შეუცვლის შემდეგ ამ წყალს და მიიღებს დაახლოებით და ასეც ანოდნავ ღია ფერს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, დიდ დისტილერიებში არ იყენებენ, ვთქვათ, სახლის მეთოდებით დამზადებულ კარამელს, არამედ იყენებენ უფრო, ვთქვათ, ქიმიური პროცესის შედეგად და, ვთქვათ, სხვა პროცესის შედეგად მიღებულ სპეციალურ კონცენტრატს, რომელიც უფრო კარგად მოქმედებს ფერის ფერზე. მოდი დავიწყოთ გლენდრონახით. აი, პირველი არომატი რაც მოდის, ეს არის შერი ხელისი თუ გაგისინჯავთ. მსგავსი ტიპის, აი პირდაპირ მოდის ხელისის არომატი თავიდანვე უცებ, მოდის ისე ტკბილი, მოტკბო არომატი, ესეთი ღვინისთვის დამახასიათებელი მოტკბო არომატი, რომელსაც ძალიან ესეთი ნაღიბისებური გემო აქვს, ჯერ და სწორად არომატი, გემო როცა თქვი არომატის ნაცვლად, ეს იმას ნიშნავს, რომ ზოგადად გემოში 50% თუ არა მეტი მონაწილეობს, ასე ვთქვათ, ისაც ცხვირი დაღიქმება, ასე ვთქვათ, მოსვი დაღიქმება, შესაბამისად, ამიტომაც ვოლ გემო წამოწდა. ძალიან სასიამოვნო არომატი აქვს. რა ვიცი, არ დალებდა კაცი საერთოდ, უბრალოდ ისე დაიჭერდა, იმდენად სასიამოვნო არომატი აქვს, იმდენად რბილი, ხავერდოვანი ნაღები. ვანილიც იგრძნობა ოდნავ. მოდით გავსინჯოთ. ისევ ტიპური ესეთი სიტკბო, რომელიც ღვინისთვის არის დამახასიათებელი, ეს სიტკბო იგრძნობა, ასევე იგრძნობა ოდნავ, სადღაც ოდნავ მოშორებით შოკოლადივით არომატი, ასევე აი ვანილის ჩხირებს როგორი არომატი შეიძლება კონდეს, აი ეს არომატი და გემო და იგრძნობა მუხაც, რა თქმა უნდა, მუხა იგრძნობა კარგად, აი ბოლოში განსაკუთრებით იგრძენი, ეხა როდესაც უკვე ვისკი მას ვთქვათ და სულ აპრილის პირისპურ შეესკოთ მოგზაურობა, ვიგზენი ძალიან ისეთ კარგად მუხა და შემიძლია თქვა, რომ ძალიან სასიამოვნო არომატი დამიტოვა ესეთი ტკბილი ღვინის, შემეგრებული ღვინის, რომელიც აი ფაქტობრივად შერი დავლია ეხა წერან ვისკის სახით, ანუ ვთქვათ ძალიან აქტიურად მონაწილეობს შერის არომატი, ესეთი სასიამოვნო ვისკი არის ძალიან, აი ეხა აი ხმე ორიჯერ უკვე ვთქვათ დალევის შემდეგ, როდესაც ისე ავიღე არომატები, ეს რატომღაც აი შემოდგომა ვიგრძენი, აი შემოდგომის ფოთლებს, აი გამხმარ ფოთლებს, რომ რაღაც ტიპური არომატი ასდის, აი მსგავსი ტიპის არომატი ვიგრძენი უცებ. აი ამ არომატებზე ესე ზოგადად რო ვთქვათ, ან საიდან ვარქვათ ამ სახელებს, მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ასე ვთქვათ ყველა არომატი შეიძლება სახელი დაერქვას, მაგრამ ეს საიდან მოდის, მე გირჩევით, აი ყოველთვის როდესაც რამე სუნს იგრძნობთ, ყოველთვის ის დააკავშიროთ ამასთან, დაიმახსოვროთ, რომელიც რაღაცა ფოთლის სუნი იგრძნით, დაიმახსოვროთ ეს სუნი, შემდეგ სადმე რაღაც სუნს რო იგრძნობთ, რომელიც მოგწონთ უბრალოდ, ეცადეთ რომ გაიხსენოთ რას გავს, ანუ მანამდე თქვენ რაღაც გიგრძნიათ მსგავსი სუნი და იმიტომ მოგწონთ, იმიტომ მოგეწონათ, ან თუ რამე ახალი არის დაიმახსოვროთ ეს ახალი და დაუკავშირეთ რამეს კონკრეტულად, პირობითად გასინჯეთ პორტუენი, ხო, რაღაცა პორტუგალიური ღვინო და მისი არომატი მოგეწონათ და შემდეგ უკვე სხვა დროს რაღაცას გასინჯოთ ან სუნი მოგივათ, გაგახსენებათ ეს არომატი, იტყვით რომ აი დაახლოებით პორტოს სუნი აქვს, პორტოს არომატი აქვს, დაახლოებით ესე არის, ეხლა მეც რაღაც არომატები რაც ესე ვთქვათ ჩემთვის არის, ჩემი გამოცდილებიდან მაქვს აღებული და რაც
გამისინჯავს, მიგრძნია. სწორედ იმ არომატებს უკავშირებ ხოლმე, ისეთ არომატებს, რომელიც არ ვიცი, შეიძლება ვერ დაუკავშირო და ვიღაც სხვა, როდესაც ამ ვისკის გასინჯავს, შეიძლება ოდნავ განსხვავებული არომატები იგრძნოს, იმიტომ რომ მისი გამოსვლა სხვანაირი არის, მას სხვა მეხსიერება აქვს, ასე ვთქვათ, მოსვითი მეხსიერება და სხვა რამე შეიძლება დაუკავშიროს. ზოგადად ვისკის დეგუსტაცია და ნებისმიერი ტიპის სასმელის დეგუსტაცია სუბიექტური არის. მაგრამ ნუ ამ სუბიექტური თვალსაზრისების ერთობლივი რაოდენობა შემდეგ ქმნის ხოლმე რაღაც ტიპის ობიექტურ რეალობას და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი კონკრეტულად ეს მახასიათებლები აქვს ამ სასმელს, იმიტომ რომ ბავშვთა 100-დან 90 ადამიანი თუ იტყვის, რომ ეს მახასიათებლები აქვს, ითვლება, რომ კი, ნამდვილად ეს მახასიათებლებია და ეს არის ძირითადი სახასიათო მახასიათებლები, მაგრამ სხვა შეიძლება დამატებით რამე იგრძნო კიდეც. ეხლა მე შეიძლება ამას შეიძლება მეტი რამე იყოს კიდევ, ვიდრე ეხლა მე თქვი, მაგრამ ну მე ვერ ვცნობ, სხვა შეიძლება ეს მიხვდეს და ზუსტად იპოვოს იმ არომატის, იმ სუნის, იმ გემოს სახელი ზუსტად იპოვოს. მე ხა რას ჩამოთვალე, ესენი ვიპოვე ამასობაში, სანამ მე საუბრობდი, ვთქო ეს გემო უკვე გაქრა, ვერ ვიცი, ხო ძალიან ხანგრძლივი იყო, მაგრამ არც ისე ცოტა ხანი გაგრძელდა ეს არომატის შევს, ვთქო პირისპირში, რაც დამიტოვა გლენდრონახმა. მოდით ეხა ეს ცოტა ხანი გადავდოთ, ну წალს დავლებ იმისთვის, რომ მომიზადო მეორე ვისკისთვის. ხა გადავიდეთ აბერლაუერზე. ეს კიდე ამჩა, მაგრამ ნუ ამ ვიდეოს შემდეგ გავაგრძელებ ორივე სასკოც საწალკე დაგემოვნებას. მოდით გადავიდეთ აბერლაუერზე. აბერლაუერ შემთხვევაში როგორ აღნიშნეს? მოლოდინი მაქვს, რომ ორი კასრი, ორი განსხვავებული ტიპის კასრი იმოქმედებს. ასე ვთქვათ, აქ თუ ორივე შერი იყო, მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებული იყო, ორი სხვადასხვა შერი იყო, ხა იმდენად პროფესიონალი არა ვარ შერის გუნის გარჩევაში, რომ ესე გამემარჩია აიოლოროსო ამაში უფრო მეტად იგრძნობა ან პედრო ხიმენესი, ამას ასე ვთქვათ ვერ გავაკეთებდი. ამ შემთხვევაში კი შეიძლება უკვე მოლოდინი მაქვსო ბურბონს და ასე ვთქვათ შერის კასრს ერთმანეთისგან რაღაცნაირად გავარჩევ და დავინახავ ორივეს თანამონაწილეობას ვისკიში. ფერზე აქაც ასე ვთქვათ, როგორც თავიდან აღნიშნე, კარამელი აშკარად მონაწილეობს, შეფერილობა ორივეს დაახლოებით ქარვისებული ფერია, ხაი როგორც ქართული თეთრ ქვევრის ღვინოებს აქვს ხოლმე ქარვისებული ფერი ისეთი აქვს, ამას ოდნავ მოწითალო აქვს ვიდრე ამას, რაც ნიშნავს, რომ ამაში საღებავი უფრო მეტი არის ვიდრე ამაში, იმიტომ რომ ორივე შერის შემთხვევაში უფრო წითელი უნდა ყოფილიყო წესი და ისეთ ეს ვისკი ვიდრე ეს, მაგრამ ნუ ამაში უფრო მეტია შეიძლება საღებავი ვიდრე იქ. ხო, აი არომატი აქაც მოდის, შერის არომატი, მაგრამ არა ისე ძლიერად, როგორც გლენდრონახის შემთხვევაში მოდიოდა, ეს ოდნავ იგრძნობა. ასევე იგრძნობა ის ნაღების და აცეტონის ტიპის არომატი, რაც ავარალოდ ბურბონის კასრისგან მოდის უკვე. და აი ოდრა, ესე ვთქვათ, თავიდან უცებ უხეშად მოხდა ეს ალკოჰოლი, ესე ვთქვათ, რომელიც აორთქლებას ხდება სითხიდან, უხეშად მოხდა ვიდრე გლენდრონახის შემთხვევაში. გლენდრონახი უფრო ესე ვთქვათ რბილი და ესე ვთქვათ მელოუ ტიპის ვისკი არის, რომელიც უფრო მარტივად ისმევა ვიდრე როგორც ჩანს აბერლაუერი. მოდიცა თუ ალკოჰოლსაც შევხედოთ, აბა რამდენი არის? ამაში 53 არის გლენდრონახში და ამაში რამდენი არის? ამაში 40 არის და თითქოს პირიქით იყო, ხო? მაგრამ აი შერი კასრმა უფრო დაარბილა ვისკი, როგორც ჩანს. ან კარგი სელექცია მოხდა ვისკებისა. ამ შემთხვევაში კი, ასე ვთქვათ, მაინც ცოტა უშედარებით უხეშად მომეჩვენა, თუმცა შეიძლება ჩემი მოსახედიდან იყოს ასე. მოდი გავსინჯოთ აბერლაუერის და გავიკოთ აბა რაღაც შემოგთავაზებს. მაინც აქვს ოდნავ სიმწარე, ეს უკვე ალკოჰოლის არ არის, ზარ უკვე ორი სხვა და სხვა ტიპის კასრის არის, რომელიც ოდნავ სიმწარე მისცა ვისკის, ოდნავ, ესე ოდნავ შესამჩნევი, რომელიც შემდეგ სასიამოვნოდ გადადის, აი ძალიან სასიამოვნოდ გადავიდა გემოებში და ეს მანამდე რაც ვიგზენის გემოები კიდე უფრო განავითარა, ეს ნაფების და ვთქვათ შერის არომატები და პლუს ეხა გამოიყო ეს ვთქვათ აი ვანილის, ასევე მუხაც იგრძნობა კარგად, ოდნავ დარიჩინიც იგრძნობა, აი ძალიან ბოლოში ოდნავ იგრძნობა ეს დარიჩინის ის დამახასიათებელი, ეს მომწარო მოტყობო გემო, აი ძალიან ბოლოში ვიგრძენი, რაც ძალიან სასიამოვნო არის და მე პირადად ძალიან მომეწონა. ძალიან კარგი ვისკი არის, ძალიან მენანება რომ იმთავრდება ეს ბოთლები, სრულდება ეს ვისკები, მაგრამ ნუ რა გაეწყობა, დიდებულ სასმელებს დიდხანს ვერ შევინახავთ.
սասմել իմիսույս ծամզադարում, իսումնը դարիլիուս։ Հո այ ամասա չէ խեպակիտ էվ արիխոմ է, վիսկի կոլեկտոր էբ արսեղում եմ ուրից ագրո� իս էրդի խոտարից լեպ էր դրոստը մեր որեմ ուտել ստրոց մովա։ Մոգլի թերսի ոտ հես հազեց մին դոտաս ավոբարի կարմին խիլետ գլեն դրոնախի շոտլանդի ուրի Highland Whisky դա կարմին խիլետ Aberlour-ի շոտլանդի ուրի Highland Speyside Whisky որիվ է տաղլովիտ էրդի տեգիվետ տիպիս պրոպիլիսարի, գեմուն էպի տաղլովիտ էրդին այր գեմուզի արիան, ասակից էրդին այրի ավ, թորմետ ստածոլ է բիթարի օրիվ է օրի սխադասխոգ ասրից Մոգեց ունատ հեզ կան խիլվա բեղրի արմիսավոբրի է, իմի տորով արմին գզալիան դիդի գամում է վիտես ես վիտով է բից ինա վիտեղ ուդեն գամում դինարի գանսակութրավիտ, ամենից դախոլիտ որմոց ծուտի կամիք զոլդեմ, ագրամ նուր ասվիզամ, զոգջեր կամու այսելով վիտեղ ծուտա դիդի իքնեմա, իմ տոմ սալապարակո մետիարի, զոգջեր իքնեմա ուպրով մոգլ է վիտեղ է, իրոնց զադա սալապարակո շետարվիտ նակլ է բիարի, նակլ է բիսիտքու չեմ ինձ լիակ ադմուկցել ծիրթադի ասրի։ Սարդոց ինա վիտեղ սրա չեն խեպարասով իտխամաքրով խո արգի չեմ ինա թրոց ինա վիտեղ տավ ու ասկոտ ն
დავანაწერო ეს ვიდეოები და შედა მოკლე ვიდეოებად უფრო გასაგებად და მარტივად უყუროთ ხოლმე. თუ ეს გიჩვენეთ, დამიწერეთ მოკლე კომენტარებში და ვეცდები რომ მოვამზადო ესე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ან მოგეწონათ წინა ვიდეოები, ხოლო თუ წინა ვიდეოები არ გინახავთ, მაშინ აი აქ ზემოთ კუთხეში ნახავთ მოს ყველა ვიდეოზე. გაუზიარეთ მოკლედ ეს ვიდეო თქვენს მეგობრებს, დაწერეთ კომენტარები, მოიწონეთ, გაავრცელეთ, ვისაუბროთ ვისკის შესახებ, სხვა სასმელების შესახებაც, მომწერეთ თქვენი სურვილები, თუ რა ვიდეოს ნახვა გსურთ შემდეგ ვიდეოში და ასე გავაფართოვოთ ჩვენი წრე. დისტილერია, ეს არის ღია კლუბი და ჩვენთან კარები ყოველთვის ღიაა.